გასაცოდა ვიехал. Мирира რო იაფათა ხალხო შემო მიგდავდა იაფათა იგი და იაფათა. გაგატანია არავინარდეს. Sorry la baba. ყიდველი ყოველ დღე იკლებს, ფასები იმატებს, შემოსავალი კი მცირდება. ყველაზე გაზრდილი ღირებულება ისახა აისეთის კვლევაშიც. ირკვევა, რომ ქართული ნაციონალური კერძის ხაჭაპურის მომზადებისთვის საჭირო ყველა ინგრედიენტის ღირებულება მაისთან შედარებით ივნისში 3%-ით გაიზარდა. 14%-ითაა მომატებული საფუარის ფასი, ყველის 7%-ით, ხოლო ქვილის ღირებულება 2%-ამდეა გაზრდილი. სამთვიანი კლების შემდეგ ივნისში ინდექსი წინა თვესთან შედარებით 2.9%-ით გაიზარდა. წლიურ წრილში 2023 წლის ივნისთან შედარებით კი ინდექსის ზრდა 6.8%-ი შეადგინა. ყველი ყველაზე მეტად ქუთაისში გაძვირდა, წლიურად 19%-ით, თვიურად კი 17%-ით. ეკონომისტების შეფასებით იმის გამო, რომ იმერეთი ქვეყნის უმსხვილესი ყველის მწარმოებელი რეგიონია, როგორც წესი, ფასების სეზონური ცვლილება ყველაზე შესამჩნევი სწორედ ქუთაისშია ხოლმე. ეს ტენდენცია კი აჩვენებს, რომ ხაჭაპურის ინდექსის ზრდა მომავალშიც გაგრძელდება. ძალიან ცუდი სოციალური ფონია ეხლა მაგი ეშლებათ. ქუთაისი რო დაქცეული, ეგ იყო ფაქტია. რომიჭის მიტოვდგა ვარ ქუჩაში, თვითდასაქმებული. ეს თუ მეღირსებოდა, რა ვიცი, ფეხქვეშ მიწა მეწვის, სტაიანჩიკად მუშაობ, რა სტაიანჩიკი, რის სტაიანჩიკი სიზრდაც არ დამელანდებოდა. ჩემსავით ძალიან ბევრი ხალხია გაჭირებულები. თუმცა დაცლილია მთელი საქართველო, მაგრამ ვინც არის დარჩენილი, ნაგვის ყუთს ქეკავს უმრავლესობა. კი არ ცოცხლობთ, ვარსებობთ. მეტი რა უნდა გითხრათ? მოუწესრიგებელი ირგვლივ ყველაფერი და ზოგიერთისთვის ალბათ ყველაფერია. მოსახლეობა ფასების ზრდას, ისე როგორც ქუთაისში, თბილისშიც საკუთარ თავზე ყოველდღე გრძნობს. გუყვებიან, რომ შემოსავალი არაფერში ყოფნით, ფასები კი ყოველდღე იმატებს. განსაკუთრებით უჭირთ პენსიონერებს. ამბობენ, რომ მართალია პენსია გაიზარდათ, მაგრამ პროდუქტებზე ფასები ყოველდღიურად იმატებს. ახლა უფრო იაფი უნდა იყოს შედარებით, ვიდრე ესე მიყიდია. ცოტა ძვირია, პარა არის. ახლა ამ საფხურში ყველი უნდა იყოს ცოტა იაფი. ყველი როგორი ფასი აქვს? აი არ ვიცი. არ ყიდულო? არა. რატო? და ვიცი. მირჩევნია სხვა რამე ვიყიდო, ყველი ვის არ უყარ თანი მერული. მაგრამ რატო არ ყიდულო? ცდილობ რომ მეყოს თვიდან თვემდე. ნიშას ფული აქვს გაზვირებული არ არის. აი როგორია მეგო? არის რა გაჭირებით ცხოვრობთ. უნდა ზეთი. უნდა ტომატი, უნდა ყველა ნებისმიერი რაღაც. რაღაც არ აქვს. ისე როგორ ცხოვრობს ხალხი აი როგორ? აა გაჭირები და ბედნიერი არ უნდა ყოველ შემთხვევაში. ეკონომისტები გვიყვებიან, რომ ხაჭაპურის ინდექსზე გავლენას ქვეყანაში არსებული ინფლაციის დონე ახდენს. ინფლაციის დონის ზრდა კი სამომხმარებლო ფასების მატებას, ანუ საქონლისა და სერვისების გაძვირებას და ეროვნული ვალუტის მსყიდველ უნარიანობის შემცირებას გულისხმობს. საქართველოს მოსახლეობას საშუალოდ თვიდან თვემდე 2-დან 5%-ამდე უზვირდება სამომხმარებლო კალათა. ეს იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობა, რასაც მოიხმარდა საქონელსა და მომსახურებას გასული პერიოდის განმავლობაში, ყოველთვიურად ზვირდება 2-დან 5%-ამდე. მიმდინარე ინფლაციის და გასული წლების ინფლაციური ნაკადების ფონზე ეს ყოველივე აღინიშნება მზარდი ტენდენციით და ფასების ზრდა სამომხმარებლო კალათაზე კვლავ შენარჩუნდება და ეს პროპორციულად გაყვება ინფლაციის ზრდას. ხაჭაპურის ინდექსის ახალი ისტორიული მაქსიმუმი ერთი კონკრეტული კერძის მოსამზადებლად საჭირო ინგრედიენტებზე გაძვირებულ ფასს რომ არაჩვენებს, ამაზე ყველა თანხმდება, რადგან ეს პირდაპირ პროპორციულია ქვეყანაში პროდუქტების ფასების ზრდასთან.